მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მოკლედ გუშინ შემოგაყვდით ცოტა YouTube-ზე, მაპატიეთ. არ მინდოდა, მაგრამ ესე გამოვიდა. მაგრამ ძალიან დაღლილი ვიყავი, ძალიან აი რაღაცნაირად უგრძნობდი თავს და არაფრის თავი არ მქონდა და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემთვის ესე დასვენების დღე მომეწყო, მაგრამ გპირდებით, რომ ერთ მშვენიერ დღეს იმ ვიდეოს ავანას ღაურობ და ერთ დღეს გამოვა ორი ვიდეო ერთად, ანუ დილას და საღამოს. შევეცდები აუცილებლად, რომ ეს გავაკეთო. მოკლედ, მეგობრებო, დილიდან გავიღვიძეთ, მე მოუწესრიგდით, მე ვიგავიკეთე მთელი ამბები. დღეს მქონდა ძალიან დიდი და ბევრი გეგმები, ეხა მოგიყვებით ყველაფერს, მაგრამ ჩემი გეგმები აი ესე რომ უნდა წასულიყო, მოკლედ სადღაცას აი ესე და სადღაცას მოკლედ აი იქით წავიდა. მოკლედ, მეგობრებო, დღეს ალექსანდრა ბრძანდება სახლში, წესნო წამოყვანა ბაღში და უნდა გამომეყვანა ადრე, იმიტომ რომ დღეს გვქონდა ფოტოსესია დაგეგმილი სტუდიაში გოგოებთან ერთად, ხო გახსოვთ, წინაზე გეუბნებოდი. მაგრამ სამწუხაროდ გუშინ ღამე მესმოდა როგორ ახველებდა, ანუ ესე გადამულად კი არა, მაგალითად ადრე როგორც ქონდა. რამოდენიმეჯერ დაახველა და მოკლედ შემეშინდა, მეთქი აუ ბეხა ბაღში ყველა გუშინ წინდა გუშინ. აუ ჯგუფში იწერებოდნენ 4 ბავში, 5 ბავში, აი ესე გუშინ 5 ბავში არ მივიდა ბაღში, იმიტომ რომ ცუდად იყვნენ. ერთ-ერთი მათგანი იყო ულიანა, მერე ვიკას დაურეკე, მეთქი რაშობიც თქო, როგორ ხარც თქო და მითხრა, რომ აუ საქს ძლიერი ხვალა, სურდო და სიცხე. და გუშინ საღამოს, საღამოს არა, ღამე უკვე რო დავწექით და დავიძინეთ, მე მეგონა ერთი ფიქრი ვიფიქრე, მე თქვი ალბათ ნერწყვი გადაცდა, თქო ესე იცვა, თქო. Дочечка, дай мне бумажку. Бумажку хочешь? Не, не это. Она тут, поэтому... А, я сейчас приду, хорошо? Я сейчас доскажу, я сейчас приду. Ох, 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 ох. Иди ко мне сюда. Сейчас я поставлю. Привет. Ребята, привет. Сейчас я поставлю, сейчас я поставлю. И ты будешь говорить. Рассмотри. Опа, опа. Вот так, иди ко мне. Опа, это за что ты получила? Аклейка. Для чего? Это... Потому что ты уроки хорошо сделала, да? Да. Ты хорошая девочка мамина, да? Обними маму, а то сейчас ты такая тяжелая, еле тебя держу. Тетюш. Цану, дорога, чё ставишь наклейка? Хода моклет, да, как на танце. Моклет, гущина Александра, там хвалит этот дресс, да, вы сашли, дресс, но хвону, да, фотосессия. Маграм, ну, верь, сатрат, хвону, да, верь, заводит. А хвалит это, и к маме тел, да, рамоте, не мечай, Александра, камоцла. ანუ ორი კაბა მქონდა დაგეგმილი, რომ ორი კაბა უნდა ჩაეცდა, ლამაზი ფოტოები უნდა გადაგვეღო და ამიტომ დღეს ეს კაბა აგერ სახლში აცია და სახლში დადეს ჩემი ცუნცულიკო. Да, котик? Да. Ты такой хороший. Гамтанииса, тише, рассказывай, хорошо? Гамтанииса, сконда сицхе 37.2 და ну, раткма უნდა იქ ზუსტად მიცოდი, რომ უკვე აღარ წავიყვანდი და მიწერა ირას, ანინას დედას. И пять идей. Трес фотосессия. Вот эту? Да. Ну давай, бери. Ого. Ну давай. О, как красиво. Ой, как красиво, да? Так красиво, я люблю бабочку. Хорошо. И пять идей. Я много-много сошла. Вот. 1, 4. Да, покажи, что ты уроки делала. Вот какие. Давай. А ну-ка покажи, как ты пишешь. Покажи всем. Ну-ка. Ну, может, на стульчик садись. Вот так. Молодец такая Александрушка. Такая девочка хорошая, умная. Вот так. Ого. Круто как. Шубзер огор мукцант. Готово. Молодец. Аппетитно. А вот эту? О-о, побил. Давай, давай, давай еще, давай. Ну-ка, давай вместе. Давай. У тебя так хорошо все получается, да? Ты такая умница у мамы. Хоча, карги кокох. Че карги кокохар? Опять последнее осталось. Давай покажи, как ты умеешь.
И вот умница. Отчих. Аккуратно. Не спеши, ты туда смотри. Ты не спеши, хорошо? Все. И одна еще там? И на сегодня хватит, да? Ты молодец. Опять спасибо. Опять. Все, у тебя стикеры есть, я это заберу, хорошо? А потом еще уроки. Мама, у тебя хотят хотеть экими? Да. Не получилось. Дай эту тетрадку мне сюда. Там с мухами, а я хочу идти, сисок. Что ты хочешь? Она не молодец. На кого она похожа? А, я думала. А я думала. Похоже, моклет. Экими кому видяхать. Мова ехла экими. Дилас табурек, это вудхарит, ро, зачет таориконда. А, ну, сицхет уварак, макшен тхаши, армотис экими сахши. Зоги им шобели сети, а ро, и тхуебиан холмер, а ро, и сицхиак чем шус. А, ну, шел марто холеба, конда сицхиар конда, стама, и сицхуебиан, ро, сахши, мовидне, да, моусмина, похтебит, да. Мы, зогадат, стрелацеби арми, хорс, мотхуебиан, там, телиан, бебиан. Ერთხელ მიჩნდეს, кайო კაცო უთხარი რომ აქვს სიცხეო და ვიდნენო ხა რა მოხდა და ერთხელ მოვიტყუე მახსოვს და მართლა არ ქონდა ალექსანდრეს სიცხე მართლა მისცა სიცხე და მაგის მერე აი მართლა აღარ ვს ვაფშე მსკავს რაღაც საერთოდ არ ვიტყუები ხო და დღეს ქონდა და ხა მოსიტყუებელი ნამდვილად რა არის ქონდა სიცხე და გვეკუთნის და უნდა მოვიდეს და მობძანდნენ და მოусმინონ ალექსანდრუშკას მოკლედ ესეთი ამბები ну как принципе ზუსტად ვიცი რასაც მეტყვის ექიმი მოვა მოусმეს მეტყვის რომ სუნთქავს მშვენივრად, მეტყვის რომ ყელი აქვს წითელი როგორც ყოველთვის, მეტყვის რომ მომცემს მიმართვას ანალიზებს და მეტყვის რომ მივიდე პარასკევს რომ კიდევ ერთხელ მოусმინოს ექიმად და ჩავაბაროთ ანალიზები, მოკლედ ყველაფერი ზეპირად იცი. Господи, Александра, на кого она похожа? Александра сказал, ერთი თოჯინა. Мама, что спасибо, ещё. Что красивая? Дай я людям покажу, какая она красивая. Тебе не стыдно будет показать? Пока. Аршегешин де тогонт. Александра идзахисрола. Александра сказал, эрти тоджина, ромоцат сул рагаца сул смеус сахазе. Ану тависи тоджинеби хо хавс айс исни бейби край бейби. Эгени хо хавс магат ар хатавс. Ай эмис аршегешин дет, ай? Ай эсети яри. Сул мохатулия, эха царци есу, эсэ мтлияна цахэзэ, да эс дабанэс, да эс дарча. Тебе не стыдно? Нет. Он, возможно, ест красиво. Привет, она сказала привет красиво. А сама она красивая? Да. Точно красивая? Да. Тебе она так нравится? Да. На кого она похожа? Волосы не расчесала. Фуф. Куда нет. Так? Арц магдабинепс. Я забила вас лосла. На, бери. Арц магдабинепс ам тоджинес. Эсе иги патара макратели аугия, тависи макратели аугия да беби амис миуция. Патара макратал суацлев холме да чрис кагодебс. Да беби амис миуция. Айну циндеби, ромсат цқили ара арқалс. Хо да, ан чридан циндебс да тоджинес ацмевда. ეს უწყვილო წინდები რაც იყო ხო ყველაფერი დაუჭრია და იქით გამშრალი დასაცმელი ელაგა რომელიც აგლინ მაქვს ივა моя ведь волосло расчёску я сейчас тебе дам расчёску ხო და დარეცხილი დასაცმელი დასაუთავებლად რა ძიდო ისიც აუღია წარმოიდგინე და ჩემი წინდები ივანის წინდები თავის ყველაფერი აქ დაჭრია ყველაფერი აქ დაჭრი და არ ვიცი რაკ იდი сюда привет скажешь всем иди ко мне и стих расскажешь вот и мне едита куда вови котятя и воют клёмае петь и лать правильно молодец умница а я гуздала дала А что ты сказала? Гуза. Она так говорит дружно. Гуза. Дружно. Давай опять. Гуза воби котятся и воют клёмае. Путин. Убежимать. Танцевать. Молодец. Ты так хорошо знаешь стих твой. Да? Будешь громко рассказывать? Угу. Умница, хорошая девочка. Обними мамочку. Мамочку, обними. Я тебя так... Я на малыш.
Opa, opa, opa. Opa. Uta mamalas. А я не мамалась. Да. Иди, мама сейчас себе кофе сделает. Потом ещё пачку ещё наклейку. А потом? Потом, когда ещё уроки сделаешь, я тебе наклейки там. Договорились? Да, я люблю уроки. А он же любит уроки, конечно, ты любишь, ты молодец. Да, нет, пачку я сосу, опять уроки сделаю. Нет, это так много нельзя. Один листок ты уже сделала, вот одну уже сделала, да, одну страничку. Нет, послушай меня, ты одну страничку уже сделала, надо отдохнуть, так много нельзя. А потом вот. А если ты сигнали, мы говорим, рвеули, ухиты Александрас фикс прайши, гирда 6 рублей. საქართველოში შეიძლება ღირდეს ცოტა მეტი, 7 რუბლი მაგალითად, მაგრამ იმდენად კარგია, უბრალოდ ნახეთ. აი ეს ზის და მეცადინეობს. Вот. Да, ეს და მე ყოველ გაკვეთილზე მაგალითად რო გააკეთებს, აი აქ სტიკერები არის, რომელსაც აძლევ. Ещё, да, потом, да. ასე რომ მეგობრებო, ეხა წამოდით, გაჩვენებთ, თქვენთვის მინდოდა მეჩვენებინა. ნაძვისხის სათამაშოები ბოლოს და ბოლოს, რომელიც ვიყიდე, შევარჩიე და მიდევს და მიდოდა თქვენთვის მეჩვენებინა და გაჩვენებთ ბოლოს და ბოლოს შპალიერს, რომელიც ავარჩიეთ მე და ივანმა. მე მომანდო ივანმა არჩევანი და მე მაინც არჩევანი გავაკეთე თეატრზე. ეხლა გაჩვენებთ. პრინციპში არაფერი ისეთი არ არის. უბრალოდ შპალიერი ძალიან კარგია და გადასტარებია. მაგრამ ყველანაირი ნახატების გარეშე. ყველაფერს ეხლა თქვენ თვითონ გაჩვენებს და ნახავთ, ვიყიდეთ მეტრიანი შპალიერი, ღირდა ჩითო რულონი, ღირდა 70 რუბლი. და ახლა გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, ყველაფერს წამოდით. აი მეგობრებო, აი ესეთები ვიყიდე. ესეთი არის ღია ვარდისფერი, მატი და აი ესეთი და მეორე ვარდისფერი არის ესეთი უფრო მალინისფერი, ნახეთ. აი ესეთი, ვფიქრობ, რომ ორივე ერთმანეთს პრინციპში უხდება. აქ კიდე ახლა განათება გვაქვს ძალიან ცუდი. ალექსანდრა საყურეები მიდევს გავწმინდა, მაგრამ არ გაიწმინდა და არ ვიცი, იქნება იცოდეთ ვერცხლი კარგად რითი იწმინდება. მე გავწმინდე ჟელეთი, სოდათი და გავწმინდე იმით, რა ქვია, კბილის პასტით, მაგრამ არა და არ იწმინდება, არ ვიცი, არა და ვერცხლია. არ ვიცი რა სჭირს. ხო და მე ძალიან მომწონს. ამ დღეებში უკვე ივანი მოგვიტანს ნაძვისხეს და მოკლედ შპალიერს რო გავაკრავ და გადავალთ ჩვენს ოთახში, მერე უკვე მოვატანინებ ივანს ნაძვისხეს და უკვე დავიწყებთ ნაძვისხის აწყობასაც, იმიტომ რომ უკვე მალე დღეს არის 9, დღეს უკვე 15-ია და სადღაც ალბათ უკვე ესე 20-ისთვის დავდგავ ნაძვისხეს. ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი უნდა გამოვიდეს ჩვენი ნაძვისხე. თქვენ რას თქვით? ლამაზი ფერებია ხო? მე მგონი, მე მომწონს. მე მომწონს, ძალიან ლამაზია. ანი შპალიერი, მეგობრებო, აი ესეთია, ძალიან მაინტერესებს გაკრული როგორი იქნება. Ну, თავიდანვე იცით, რომ მე მომწონს ჯერ ერთი აქედან დავიწყოთ, ღია თეთრი ფერები, ღია ფერები და ну, თეთრი განსაკუთრებით. Да, გეგმაში მქონდა, რომ ჩვენი ოთახი უნდა ყოფილიყო თეთრი. იმიტომ რომ მე ერთი მხარე იქნება ალექსანდრასთვის დეკორაცია. ანუ მე რო კიდე რაღაცა სხვა ფერებში გამეკეთებინა, შემეშინდა თან, რომ მეთქი ძალიან გადატვირთული არ იყოს, თქო და მე არ მომწონს, როდესაც არის ყველაფერი გადატვირთული. ამიტომ გვექნება თეთრი კედლები, გვექნება ნაცრისფერი ლოგინი, ალექსანდრას აქვს თეთრი ლოგინი და თეთრ კედელზე შემიძლია დავკიდო სხვადასხვანაირი ჩარჩოები, ყველანაირი ფერი მოუხდება პრინციპში. მინდა ჭაღი შევცვალო, ჭაღი იქნება ნაცრისფერი და რა თქმა უნდა შევცვლით მას, რა ქვია, ფარდებსაც. ხო და ვფიქრობ, რომ თეთრი იყო ყველაზე ისეთი ფერი, რომელიც ჩვენს ოთახს ეხლა მოუხდებოდა, იმიტომ რომ პატარა ოთახისგან მინდა გავაკეთო რაღაცა, არ ვიცი, დიდი, ანუ ვერაფრით ვერ გავადიდებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა რომ რაღაცა სივრცე იყოს. მინდოდა მაგალითად ნაცრისფერიც, მაგრამ ვფიქრობდი, რომ და შემეშინდა რომ არ დაეპატარებინა ჭერი და ოთახი.
და როდესაც თეთრია კედელი, მე მაინც მგონია, რომ ძალიან კარგია, ხა, აქაც დააგვერდით, ხო? მთლიანად თეთრი არ არის, მაგრამ უკვე კარგად ჩანს. ეს ყველაფერი ასე რომ მეგობრებო, გვაქვს თეთრი შპალიერი და დღეს არ ვიცი, მაგრამ ხვალ დილას უკვე დავიწყებ ჩამოხსნას. მე ჩამოხსნი და მერე მე და ივანი გავაკეთებთ ერთად გავწებავთ ხო ოთახს. ხო და ნახოთ რა გამოვა. ერთი სული მაქვს, როდის მოვრჩები. მინდა 20-მდე, მინდა მერე ოთახში დავლაგდეთ, გავაკეთოთ ყველაფერი. ხო და გადმოვიდეთ და მერე უკვე დავიწყოთ ნაძვისხის აწყობა. მოსული ექიმი, მოუსმინეს ალექსანდრას, გითხრეს რომ ყველაფერი კარგად არის, არა აქვს ისეთი ძლიერი ხველაო და წითელი აქვს ყელიო და აქედან გამომდინარე არისო ეს ხველაცო, ასე რომ არ შეგეშინდეთო და დაგვიბარეს ორშაბათს, მივალთ ორშაბათს, გადავაბარებთ ანალიზებს და მაგის მიხედვით ნახოთ რა და როგორ იქნება. ვაიმე, ესე მეცინება, აღარაფერი აღარ მინდა, დავიღალეთ, ძალიან არაფრის კეთება არ მინდა, რაღაცნაირად აი ესეთი ის მაქვს, რა ქვია, არ ვიცი, რაღაცნაირად ვარ. ივანის მაკაცი იყო მოსული, დავცხედით გემრიელად, მივირთვით, მდენი ხანია შემწვარი კარტოფილი არ მიჭამია და შევწვით კარტოფილი. აჰ, და თოჭიკით და ჭამეთ სალათასთან ერთად. ასე რომ მეგობრებო, ესეთი ამბები. დღეს დიდი არაფერი, განსაკუთრებული ფოტოები გადავუღეთ ჩემს შეკერილებს, იმიტომ რომ უკვე მალე უნდა გავაგზავნო საქართველოში. უკვე აქამდე უნდა გამეგზავნა, მაგრამ რაღაცნაირად ესე ვერ მოხერხდა, მაგრამ არ ეჩქარებათ, ანუ დღე-დღეზე არ ელოდებიან სხვები როგორ წარიან მაგალითად. ესე ძალიან არ ეჩქარებათ და წინასწარ გქონდათ შეკვეთილი და ასე რომ თორი არიო ფოტოები მათთვის გაგზავნილი, მაგ ყოველს ყოველფერი მოეწონა და შემიძლია ცოტა მოგვიანებით გავაგზავნო და დღეს ესე ფოტოები გადავუღე. მინდა დავამუშაო, მაგრამ სიმართლე გითხრათ, გადავიღე აი ესეთ ფონზე და დიდად არ მომწონს. მინდა რომ რაღაცა ყოველთვის ფოტოები გამოდის ძალიან ლამაზი, როდესაც არის თეთრი ფონი. ადრე ძალიან ლამაზი ფოტოები გამომდიოდა, იმიტომ რომ ალექსანდრას კუთხე ესე ლამაზი იყო, ეს წამწამები და რაღაცეები რო ქონდა კედელთან და თეთრ ლოგინზე და თეთრ ფონზე, ზოგადად ყოველთვის ძალიან ლამაზი გამოდის და ეხლა რაღაცნაირად ვერ მოვაბი თავი, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან არეულები ვარ და ოთახში და მაგიტო ვერ გადავიღე ისეთი ფოტოები როგორიც მინდა, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დავლაგდებით, ახალ წელს უკვე დავლაგებულები ვიქნებით და ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ მეგობრებო, მე უკვე ალბათ აქედან დაგამშვიდობებით. სიმართლე გითხრათ, იცით როგორ ვარ? აი რაღაცნაირად სულ მოთენთილი, დაღლილი, მეძინება რაღაცნაირად ვარ. აი ეხაც. აი ეხაც ესე ვარ მეგობრებო და ასე რომ დღეს ცოტა მოკლე ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს, გოცნით ყველას ძალიან ბევრს და შევხვდებით ხვალ. ბაკა ბაკა.